გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საგამშვიდობისა მოგესალმებით რადიო იმედის ღია ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ თემაზე ბულინგი და საზოგადოების პასუხი ძალადობას ინტერაქტივის შეკითხვა გახლავთ თქვენი აზრით როგორ უნდა ვებრძოლოთ ბულინგს 2012-1188-2012-1189 ღია ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ღია ეთერში ვსაუბრობდით გუშინაც თუმცა გამოიკვეთა რომ ძალადობის აღმოფხვრაში არის საზოგადოების როლი ძალიან დიდი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ბულინგზე, ძალადობაზე, საზოგადოების პასუხისმგებლობაზე, ასევე გამოცდილებაზე, პედაგოგის ჩართულობაზე, მშობლების ჩართულობაზე, მოკლედ მრავალმხრივ განვიხილოთ ეს საკითხი. ცხადია, მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენ ხედავთ, რომ შესაძლებელია სხვა საკითხები დღეს არის უფრო მეტად წამოსული წინა პლანზე, თუმცა პრობლემიდან და საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, ჩვენ თვლით, რომ ეს არის საკითხი, რომლის განხილვა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადაიდოს, თვლით, რომ ეს არის პრიორიტეტული და სწორედ ამიტომ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ თემაზე ბულინგი და საზოგადოების პასუხი ძალადობას. აგაცემის სტუმრად გახლავთ ნანა დიხამიჯია, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, მარიამ ქევხიშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებების წარმომადგენელი და ფსიქოლოგი ჯანე ჯავახიშვილი შემოგვერთდება ტელეფონის მეშვეობით სულ რამდენიმე წუთში. საღამშვიდობისა, მოგესალმებით, უღრმის სიმადლობა რომ ხართ დღეს აგაცემის სტუმრები. მადლობთ მოწვევისთვის. ა პირველ რიგში დავიწყოთ საკითხით და განვმარტოთ რა არის ბულინგი. ასე მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრებებით რა მასშტაბებს მოიცავს როგორია საზოგადოების დამოკიდებულება რა შედეგები მოაქვს მარიამ შესაძლებელია თქვენი მანდატის და ვთქვათ პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ფარგლებში ვისაუბროთ რადგან თქვენ გაქვთ კვლევებიც სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით დიახ არა მარტო კვლევები არამედ ზოგადად პრაქტიკული კუთხით ვარ ჩვენ ჩართული ამ პრობლემასთან საბრძოლველად ზოგადად ესეთ განმარტებას გავაკეთებ ბულინგი ეს არის ძალადობის ერთ-ერთი ფორმა, გამოხატული არასრულწლოვნებში, რაც გულისხმობს წინასწარ განზრახულ არაერთჯერად, არამედ მრავალჯერად ქმედებას ერთი კონკრეტული პირის ან პირთა ჯგუფის მიერ და უნდა იყოს მართული ერთი კონკრეტული პირის მიმართ, განხორციელებული ისეთ ქმედებებს, ისეთ ფიზიკურ, ვერბალურ, არავერბალურ ქმედებებს, რომელიც მიმართული არის ამ ერთი კონკრეტული პირის ჩაგვრისკენ და მისთვის ზიანის მიყენება. ნებისკენ. როგორც დეფინიციიდანვე ირკვევა, ანუ რამდენიმე ფორმა არსებობს, ბულინგი შეიძლება განხორციელდეს ფიზიკური ჩაგვრით, ანუ ფიზიკური შეურაცხყოფით, ძალადობით, ან ფსიქოლოგიური ძალადობით, იძულებით, მუქარით, დაცინვით და ასე შემდეგ. ანუ ამოუწურავი არის ის ფორმები, რა ფორმებითაც შესაძლოა რომ განხორციელებული იყოს ბულინგი. პრობლემა არის ძალიან დიდი. თქვენ ძალიან სწორად ახსენეთ, რომ დღესდღეობით ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევას და პრობლემას ქვეყანაში წარმოადგენს სწორედ ბავშვთა უფლებები და ბავშვთა უფლებებში კონკრეტულად ბულინგის თემა. მით უმეტეს ბოლო დროინდელი მოვლენების ფაქტზე კიდევ უფრო წამოიწია წინ და ძალიან სამწუხარო არის, რომ რატომღაც აი ესეთ კულმინაციურ მომენტებს ველოდებით ხოლმე იმისთვის, რომ ამაზე საზოგადოებამ ღიადი საუბროს და თავიანთი მოსაზრება დააფიქსრონ არა მარტო საზოგადოებამ. პირველ რიგში რა თქმა უნდა იყოს ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან და ეს არის ანუ ესეთი ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი და ვერც ერთი სხვა რგოლი საზოგადოებისა, იქნება ეს ოჯახი, კონკრეტული უწყება, სკოლა, თავად არასრულწლოვნებთან ასე შემდეგ, ვერავინ ვერ შეედრება და ვერავინ ვერ გაუმჯობესებს, ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს როლს, მის პასუხისმგებლობას ამ თემასთან დაკავშირებით. რა შეეხება მასშტაბებს, რამდენად მასშტაბურია, რამდენად ხედავს ზოგადად ამას საზოგადოება, რამდენად აღიქვამს პრობლემად? მასშტაბური არის, ანუ უნდა განსაზღვრო განვაცალკეოთ უფრო სწორად ორი რამ. პრობლემა არის ძალიან მასშტაბური. სამწუხაროდ პრობლემატურია თავად ისიც, რომ არ არსებობს ამაზე რაღაც კონკრეტული სტატისტიკა, სახელმწიფო არ აწარმოებს ამ სტატისტიკას. ერთადერთი რაზე დაყნობითაც შემიძლია ვისაუბრო, ეს არის 2008 წელს გაეროს ბავშთა ფონდის UNICEF-ის მიერ ჩატარებული გამოკვლევა, რომელმაც აჩვენა, რომ ქვეყანაში არასრულწლოვანთა 80% არის ბულინგის მსხვერპლი. ალბათ
ამ ციფრით უკვე ყველაფერი ნათელი არის თუ რაოდენ მნიშვნელოვანი და პრობლემატური არის ეს საკითხი, ხოლო რაც შეეხება საზოგადოების მიერ ამის აღქმას, ეს უკვე პირიქით, ანუ ძალიან ნაკლებად არის. მეტიც ქვეყანაში არა თუ მხოლოდ საზოგადოების მხრიდან, არამედ არც ერთი უწყების მხრიდან არ ხორციელდება ბულინგის როგორც პრობლემის დასახელება და პრობლემის აღქმა. და აი ეს წარმოშობს ყველა დანარჩენ პრობლემებს ბულინგთან. Კონტენდენტ რამდენი დაქვს საინტერესოა ბულინგის გეოგრაფიული და ეთნიკური კუთვნილება. თქვენთან სწორედ ამ შეკითხვით გადმოვდივარ, რადგან ახლახანს დაბრუნდით საქართველოში, თქვენ ხართ სრული პროფესორი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა და სწორედ ამ მიმართულებით ეწევით მუშაობას, თუმცა წლების განმავლობაში ცხოვრობდით ამერიკაში და გარდა სტუდენტებისა, ჰქონდათ შეხება მოსწავლეებთანაც. რამდენად შეიძლება შევადაროთ, რამდენად შეიძლება ითქვას, რომ ეს პრობლემა არის არამარტო ჩვენთვის, არამედ სხვა ქვეყნებისთვისაც გამოწვევა და ჩვენ სად გვიჭირს ყველაზე მეტად? და შემდგომ უკვე ფსიქოლოგი შემოვიყვანოთ და მასთან გავშალოთ ეს საკითხი, რომელსაც მოგვიანებით კვლავდებოდა დავაბრუნდებით თქვენთან ერთად. შემიძლია ვთქვა, რომ პრობლემა არის უნივერსალური, ანუ ყველა ქვეყანა ერთნაირად განიცდის ამ პრობლემას, უბრალოდ ჩვენგან განსხვავებით განვითარებული ქვეყნები დიდი ხანია მუშაობენ, დიდი ხანია მოახდინეს ამ პრობლემის იდენტიფიკაცია და დიდი ხანია მუშაობენ ამის აღმოფხვრისთვის. ანუ მე 5 წელი ვიცხოვრე მისურის შტატში და პირდაპირ შემეძლო ვთქვათ იმათი მონაყოლებიდან ვთქვათ ორივე შვილი დადიოდა სხვადასხვა სკოლაში, იმიტომ 6 წელია მათ შორის სხვაობა და როგორ შეიცვალა სკოლა ბოლო წლებში და როგორ მუდმივად მუშაობდა, უკვე ფიზიკური ბულინგი მეტნაკლებად აღმოფხვრილი იყო, მაგრამ ვთქვათ უკვე კიბერბულინგზე იყო გადასული. ჩვენთან ამ მიმართულებით მუშაობა ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ დაწყებულა დავეთანხმები. მარიამს, ანუ არავინ არ მუშაო, არავინ არ აღიარებს. უფრო მეტიც, როდესაც იწყება რაღაცა მცირე, ანუ ის კონფლიქტები, რომელსაც მე ვხედავთ კულმინაციას, როცა ვხედავთ, ეს კულმინაცია მხოლოდ ზედაპირზე აისბერგის წვერია, ხო? ქვემოთ არის მთელი massa, რომელიც წლების განმავლობაში გროვდება. და ყოველი რაღაც საბავშვო კონფლიქტი აღიქმება, როგორც ნუ ბავშვები მოაგვარებენ თავისით, არ არის საჭირო უფროსის ჩართულობა. ამ დროს უცხოეთში ვხედავთ, რომ ზუსტად იქ აღმოიფხრა, არა იქ, სადაც ნულოვან ტოლერანტობაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ პირიქით არის მაგალითები, სადაც ეს გაძლიერება უსაფრთხოები სულაც არ იწვევს უკეთეს შედეგს, არამედ იქ, სადაც კომპლექსურად მუშაობს სკოლა, ატარებს ერთი საგაკვეთილო პროცესში არის ჩართული, აი ესე იყო ამერიკულ სკოლაში, გარდა ამისა უნივერსიტეტშიც იყო ამაზე აქტიურად მუშაობა და ამასთან მუდმივად მიმდინარეობს მშობლებთან მუშაობა მიმართულებით. ანუ ეს არის პრობლემა, რომელიც ყველა ასაკისთვის არის დამახასიათებელი. თქვენი დაკვირვებით რა ასაკიდან იჩენს თავს და ჩემ და მე ყოველ შემთხვევაში ხე მე არა ვარ ამ სპეციალისტი, მაგრამ ჩემ შეიძლება ჩვენ ჩავეკითხებით თქვენი გამოცდილება. ჩემი გამოცდილებით, როგორც კი სოციუმი იქმნება ბავშვების 4-5 წლიდან ბაღიდან უკვე შეიძლება ამ პრობლემა მიჩინოს თავი, თუკი უფროსები ამას მიუშვებენ, უგულებელყოფენ ან პირიქით მაგალითს აძლევენ, როგორც ეს ხშირად ხდება ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში. იცით რა არის, მე ჩვენება, რომ გამოხმაურებებიდან გამომდინარე საზოგადოების თითქოს ორმაგი სტანდარტების მიმდევრები ვართ. ერთ შემთხვევაში ჩვენ გმობთ ძალადობას და სისასტიკეს, თუმცა მეორე შემთხვევაში სწორედ ამას ვუკეთებთ ტირაჟირებას. რამდენად არის და აქვე ნიშანდობლივე და საინტერესო ჩვენ სწორედ ფსიქოლოგი ჩემოგვერდა და მოდით მასთან ერთად განვაგრძოთ ამაზე საუბარი. ქალბატონ ჯანა, მოგესალმებით. ჯანა ჯავახიშვილი ფსიქოლოგი გვერდდება ღეითერში. მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ჩვენ საუბრობთ დღეს ბულინგზე და საზოგადოების პასუხზე ძალადობის მიმართ. ქალბატონ ჯანა, გამოხმაურებებიდან გამომდინარე, ასე ჩვენ ხედავთ საზოგადოებაში შეხვედრების დროს ინტერნეტ სივრცეში თითქოს არეულია დანაშაული და ღირსება ერთმანეთში. ანუ რას გულისხმობ? რაც ერთის ერთი ნაწილისთვის არის დანაშაული, მეორე ამას აღიქვამს ღირსებად. რატომ გვიჭირს გამიჯნა და ეს არ ერთგვაროვანი დამოკიდებულება, რამდენად გვევლინება უკვე შემდგომში ბულინგისა თუ ძალადობის ერთ-ერთ მამოტივირებლად? თქვენ როგორ ფიქრობთ? Ну, ეს არის საკითხი განსხვავებული კოორდინატთა სისტემისა. აი, აქ მინდა გავხსენო მორალური განვითარების, ასე ვთქვათ, თეორიის ავტორის ლორენს კოლბერგის კლასიფიკაცია. მისი კლასიფიკაცია, რომელიც ცხოვრებაში აი ანაშკარად ჩანს, რომ ასე ვთქვათ, ამართლებს ეს კლასიფიკაცია. ბავშვი, რომელიც 5 წლამდე
მისი მორალური ქცევა, მორალური იქნება თუ არ იქნება მორალური, დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ის ახალისებას ელოდება კარგი აქციელის გამო და დაჟდას ცუდი აქციელის გამო. Ada შემდგომ ეტაპი, რომელსაც აი ამას პრეკონვენციურ ხანას ეძახის კოლბერგი. შემდგომ ეტაპი არის კონვენციური ეტაპი, როდესაც ადამიანი მოზარდობის ასაკში აკეთებს ორიენტაციას გარკვეულ ჯგუფზე. Და ამ ჯგუფებს განსხვავებული, ასე ვთქვათ, ფასეულობები აქვს. ბავშვმა შეიძლება დეკონსტრუქციულ თანატოლთა წრეზე ორიენტაცია და გაიზიაროს მათი ნომები, ანუ ამ შემთხვევაში ადამიანი იცავს გაზიარებულ ნომებს. შეიძლება ასოციალურ დაჯგუფების ნომები გაიზიაროს, ის სხვა კოორდინატთა სისტემა არის. შეიძლება გაიზიაროს თქვათ ქურდული მენტალიტეტის მქონე ჯგუფის ნორმები, ეს სხვა კოორდინატთა. ანუ საზოგადოებაში ბევრი განსხვავებული კოორდინატთა სისტემები არსებობს. Da შეიძლება კანონმორჩილი, ასე ვთქვათ, მოქალაქე იყოს და კანონი გაიზიაროს, ხო? კანონის უზენაესობას ვასწავლით ჩვენ, აი არის ეს კულტურა ჩვენში, საკმაოდ ასე ვთქვათ ნიველირებული თემაა. პირიქით, ძალიან ხშირად ვთქვათ, მოისმენთ ისეთ საუბარს, რომელიც საბჭოთა პერიოდში შეიძლება ვთქვათ, როცა დისიდენტური ეთიკა მნიშვნელოვანი იყო და უპირისპირდებოდა საშინო ტოტალიტარ უცხოურ სახელმწიფოს, გამართლებული იყო, რომ საქართველოში კანონს ყოველთვის ვარღვევდით და ეს იყო ჩვენი გადარჩენის მექანიზმი. მაგრამ მას მერე, რაც გავხდით დამოუკიდებელი სახელმწიფო და კანონის უზენაესობა დემოკრატიის და ნორმალური სახელმწიფოს განვითარების აუცილებელი პირობა არის, საკმარისი არ არის, მაგრამ აუცილებელი არის. ეს საბჭოთა ინერცია აღარ დამთავრდა, ეს საბჭოთა მენტალიტეტი. ესე კანონის დარღვევა იცვლება გარკვეულ წრეებში, ესე იგი ვისაც აი სამოქალაქო ასე თქვა აზროვნება არ ჩამოუყალიბდა, აი სწორედ რასაც თქვენ ამბობთ, რომ ღირსეულია. იმიტომ საბჭოთა ეს დროს იყო ეს ღირსება, იმიტომ დისიდენტური აზროვნება მნიშვნელოვანი იყო. მე რა პოსტავად, რომ გაეზიარებინა საზოგადოებრივი ნორმები, რაც მაშინ იყო, მაშინ ის არ შეცვლიდა, ხო, ეროვნულ მოძრაობას არ ჩავდებოდა საცავეში. მაგრამ მაშინ, როცა დამოუკიდებელი ხარ, შენი სახელმწიფო უნდა აშენო, შენი სახლი უნდა აშენო, მაშინ რომ ამბობ, რომ კანონი დავარღვიოთ, კარგიაო, ვის ურღვევ კანონს? მაშინ თუ რუსეთს ურღვევდი, დღეს ვის ურღვევ? შენ თავს. აი მაგაში არის პრობლემა. ფაქტონჯანა, როგორი უნდა იყოს საზოგადოების პასუხისმგებლობა ძალდობის კუთხით კრიზისული სიტუაციების დროს და საპრევენციოდ? როგორ უნდა ვებრძოლოთ ბავშვთა ძალადობას და ბულინგს? როგორ უნდა ამოვიცნოთ ზოგადად? და რამდენად არის თქვათ მნიშვნელოვანი აქ, მე არ საუბრობ კონკრეტულ მიზეზებზე შეგნებულად, იმიტომ რომ ვრცელდება სხვადასხვა ვერსია და ნამდვილად არ მსურს რომ ინფორმაციის ტირაჟირება შევუწყო, ხელი უნდა დაველოთ ჩვენ მიზეზების გამოკვლევის თვის თუნდაც გამოძიების დასრულებას და შემდგომ შეიძლება ალბათ რომ ამაზე გააკეთდეს კონკრეტული მიმოხილვები მიზეზებთან კავშირებით, მაგრამ თქვენი აზრით რა არის, ეს არის მარტო საქართველოსთვის დამახასიათებელი დანებისადმი ლტოლვა, თქვა და ცივი იარაღის სადმი ლტოლვა ბავშვების მიმართ? რა არის ამის მთავარი მიზეზი თქვენი აზრით და ასევე საინტერესოა, რამდენი თუნდა ჩავერიოთ ჩვენ მშობლები? იქ გაიჟღერა სხვადასხვა ფრაზამ, რატომ შეიძლება რომ არ დაერეგათ მშობლებისთვის, იმიტომ რომ დღეს აკმულია დედიკოს ბიჭება და ამგვარი საქციელი და ასე შემდეგ. ანუ რა არის ამის ძირითადი გამოწვევი და როგორ დავუპირისპირდეთ, როგორ ვებრძოლოთ იმისთვის რომ მივიღოთ ჩვენ კარგი შედეგი? ის ძალიან კომპლექსური პრობლემაა და რასაკვირველია, არსებობს მთელი რიგი სისტემური მიდგომები აღზრდაში, რომელიც ბულინგის, ასე ვთქვათ, პრობლემას ნოლამდე ვერ დაიყვან, იმიტომ რომ ისევე როგორც აი ვთქვათ ნარკოტიკების მოხმარება, ხო, როგორც არ უნდა ებრძოლო, მას ექნება ადგილი საზოგადოებაში, მაგრამ თუ შენ გონივრულად, ასე ვთქვათ, რისკ ფაქტორებს აქვეითებ, დამცავ ფაქტორებს აძლიერებ, მაშინ შენ მართავ, აკონტროლებ პრობლემას და უბედურებამდე ამ პრობლემას არ მიყახავ. ზუსტად ასევე არის ბულინგი. ადამიანის ბუნებაში დევს გარკვეული, ხო, ძალადობრივი ქცევა არის, ხო, ჩვენ რეპერტუარში ვერ აღმოფხვრით. თავი არის, რომ ალბათ და აი ეს პროგრამები უნდა დაინერგოთ. განათლების სამინისტროს, განათლების სისტემა საჭიროებს სისტემურ, ასე ვთქვათ, რეფორმას. მაგრამ მე მითხრა მინდა, რომ ყველა ჩვენთაგანმა უნდა გავიაზროთ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ბავშვების ძალადობაზე, არ მოვიხსნათ პასუხისმგებლობა და რა ხდება დასრულთა სამყაროში, როგორი ძალადობრივი არის ჩვენი სინამდვილე, როგორი სიძულვილი არის სხვადასხვა ჯგუფებს შორის. ტირაჟირება ხდება ძალადობით.
I ეს ბავშვებს აძლევს მაგალითს და ეს ბავშვები არიან ჩვენი საზოგადოების პროდუქტი და არ ეკლავენ იმ სიძულვილს რაც საზოგადოებაში არის და იმ სიძულვილის კულტურას. როდესაც აი მაგალითად შეიცვალა ხელისუფლება, რამდენჯერ ესე იგი აი დასაწყისში როგორი იმედი იყო რომ აღდგენითი სამართლის აღდგენითი გადამავალი პერიოდი იქნებოდა. როდესაც ფაქტიურად შურისძიებაზე ორიენტირებული მიდგომები კი არ გატარდებოდა და თქვა ორგანიზაციის ანუ გარემოების ანარეკლია ეს ხო ქალთან ჯანი არამედ იქნებოდა აღდგენაზე საზოგადოების გაჯანსაღებაზე მიმართული ის რაც გაკეთებული იყო კარგად ის იმის დანგრევის ასე თქვა დანგრევას არ დაიწყო მაგალითად იგივე უსაფრთხო სკოლის პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო და თითქმის მიყვანილი იყო სტრატეგიული გეგმა უკვე 2012 წელს არსებობდა ხო ქალთან ჯანი თუ შეიძლება ძალიან დიდი მონაწილეობით კეთდებოდა მაგრამ ხაზი გადაესვა ამას და ნულიდან დაიწყო ყოველ ეს ყველაფერი მე ჩვენი შვილების სიცოცხლეზე ჯანმრთელობაზე აისახება და ანუ რითი თქვა მინდა რასაკვირველი არსებობს პროგრამები ეს პრობლემა უნდა იმართოს რის ფაქტორები შემცირდება და ამის ნოუ-ჰაუ არსებობს ან ველოსიპედის გამოგონება აღჭირდება ამის სპეციალისტები ქვეყანაში ყავს მაგრამ განათლების სისტემის რეფორმა ნუ აუცილებელია აი მე ვიტყოდი რომ ეს რაც მოხდა უბედურება უნდა აი ამისი ასე თქვა დაძლევა შესაძლებელია მხოლოდ რაიმე სასიკეთო ცვლილებით და სასიკეთო ცვლილება და ამ ბავშვების ხსოვნას მიუძღვნათ აი განათლების სისტემის რეფორმა ამ იმ ბავშვების მიღუპება იმის გამო რომ ასეთი ძალადობა რომელსაც ჩვენ საკუთარ ვერ ვაკონტროლებთ ხო მოზარდებში უნდა მოხდეს განათლების სისტემის რეფორმა ქალთან ჯანა უნდა სკოლაში პედაგოგი არ უნდა იყოს ღირსება აყრილი არ უნდა ხონდეს თავის საკუთარი თავის პატიჟი დაკარგული ის უნდა იყოს კომპეტენტური უნდა იყოს ასე თქვა სკოლის კულტურა და ორგანიზაციის კულტურა ძალადობრივი არ უნდა იყოს და არის ჩვენ სინამდვილეში უღრმესი მადლობა ძალიან ცოტა დრო გვაქვს ფაქტობრივად აღარ მოგს ხომ ხმის რეჟისორს მივმართავ ქალთან ჯანესთან საუბრის დრო უღრმესი მადლობა ჯანე ჯავახიშვილი ფსიქოლოგი საუბრობდა ფიქრობ საინტერესოდ მოიხაზა კონტურები გამოჩნდა ძირითადი პრობლემები და მოდით საუბარი განვაგრძოთ უკვე გადაცემის მეორე ნაწილში მსმენელი გველოდება ჩვენ და გვაქვს საშუალება შემოვიყვანოთ ეთერში რამდენიმე წუთში მსმენელთან ერთად დაუბრუნდებით ღია ეთერში ბულინგი და საზოგადოების პასუხი ძალადობას გახლავთ დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა მადლობა რომ გვისმენთ გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2921188 2921199 უსმენთ ერთმანეთს საგამშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღია ეთერში განვაგრძობთ გადაცემას უსმენთ ერთმანეთს მე ნინი ხუგაშვილი ვარ დღეს საუბრობთ თემაზე ბულინგი და საზოგადოების პასუხი ძალადობა სტუმრებთან ერთად ღია ეთერში საუბრობენ სტუდიაში მარიამ ქემხიშვილი პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმომადგენელი ნანა დიხამიჯეი და სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი კიდევ ერთხელ მოგესალმებით მსმენელი გველოდება ძალიან დიდი ხანია თუ გვაქვს საშუალება შემოვიყვანოთ ღია ეთერში საგამშვიდობის სამწუხაროდ გაითიშა თქვენი აზრით როგორ უნდა ვებრძოლოთ ბულინგს 2912 2898 2919 უნდა ვაღიაროთ საიდან უნდა დავიწყოთ ბულინგთან ბრძოლა ქალბატონ ნანა თუ შეიძლება ვისაუბროთ პირველ რიგში რა თქმა უნდა ვაღიაროთ და ბრძოლა უნდა დავიწყოთ ბაღიდან სადაც პირველ რიგში ბავშვებს ვასწავლით ერთმანეთის პირადი სივრცის დაცვას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქართულ საჯარო სკოლაში დღეს რომ შეხვიდეთ შესვენებაზე, დერეფანში, აი უბრალოდ ერთმანეთზე გადადიან ბავშვები. ანუ არანაირად არ ხდება ამ ბავშვებისთვის ურთიერთთანაცხოვრების სწავლება. ჩვენი სწავლება მიმართულია ძირითადად ლექსების დაზეპირებაზე და არ ვიცი ამ ფაქტუალური ცოდნის შეძენაზე და არა ქცევის მართვის სწავლაზე ერთმანეთთან სოციუმში. როგორ უნდა ვისწავლოთ ქცევის მართვა, ბოდიშს გიხდით, გაწყვეტინებთ მსმენელი ყოს ხაზზე მოვისმინოთ მისი პოზიცია საღამშვიდობისა მოგესალმებით. საღამშვიდობის საკალბატონ ნინო. მოგესალმებით. ნინო მოგესალმებით. ქრისტიანებს და მე ერთი მარტივი კითხვა მაქვს. დიახ, გისმენთ. ჩემ დროს როცა ცხოვრობდი საბჭოთა საქართველოში. დიახ. ნებისმიერი ძალადობრივი ქმედება ეს იყო თემა, წება, ლანძვა, გინება, თუ გარყვნილება, მკვლელობა, ქურდობა იყო დანაშაული ათეისტური ღირებულებიდან გამომდინარე.
დღეს რატომ არის რომ არც მოსამართლე, არც ფსიქოლოგი, არც მაგალითად ზედამხედველი, როცა ადამიანი რაღაცას არის მიუხედავად ბავშვი, არეუბნებია რომ იცი რა შვილო შე რო ამას აკეთებ ძალადო, ეს როგორც დანაშაულია ასევე არის ცოდვა. ჩვენ ათეიზმიდან ის რისთვის გავთავისუფლდით, რომ უფრო მძიმე ველურ ათეიზმში გადავიდეთ, და იმის თქმა რომ ეს ასევე ცოდვაც არის, თუ ქრისტიანია ფსიქოლოგი იმასაც ეცეცხლებოდეს, თუ ქრისტიანია ზედამხედველი იმასაც ეცეცხლებოდეს, მასწავლებლად კი ეხლა თუ მუსულმანია იმას მუსულმანური ღირებულებით მიუდგები. და აი რატომ არის რომ ფსიქოლოგები მაგალითად და სხვა ყველა ჭკუის კოლოფები ბავშვებს ატყუებენ, გამიგეთ რომ ეს არის დანაშაული და არაცოდვა, და იქნება ერთი კიდე ამის საწინააღმდეგო კარიც გაუგოთ, რომ ეს ისეთი ცოდვაა, თუ არ მოინანიებ მაგალითად დანაშაულის ვადაც რომ გაგივიდეს ღვთის წინაშე, მაინც არ გეპატება, სანამ ამას შემთხვევით გული ცულ და არაღიარებ და არ ახსარება შეერწყვი და ასე შემდეგ რა, მე როგორც ვიძახი იმდენ სხვა სხვა ყურგამლის დანარჩენი ყველაფერი, იმიტომ ევროპაში ეს არ იყო სიცხული დემოკრატიულ სახელმწიფოებში, იმიტომაც მიიდენ ადამიანის უფლების ამისანა განვითარების დონებია რა. გასაგებია, უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა. ეს ჩვენ მსმენელის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, რა არის ძირითადი პრობლემები გავდონანესთ და ამაზე საუბრობდით, და საიდან უნდა დავიწყოთ ვითარების გამოსწორება? ხვდებით რომ ეს არის მასშტაბური, აღნიშნეთ რომ საბავშვო ბაღებიდან არის პრობლემა. მარიამი ალბათ ისაუბრებს თავისი კომპეტენციიდან რეალურად, ან როგორც სპეციალისტი რეალურად როგორ უნდა მოხდეს და როგორ გადმოვიდეს მართლაც ის ნოუ-ჰაუ, რომელიც ქალბატონმა ჯანამ ახსენა, რომელიც იმიტომ რომ სხვა რაც ქვეყნებმა სხვა ქვეყნებმა უკვე გამოიარეს. მაგრამ მე მინდა გავამახვილო ჩემი მხრიდან ერთ პრობლემაზე ყურადღება, იმიტომ რომ უნივერსიტეტში მუშაობდი და გარდა ამისა ძალიან ბევრ რობოტიკის და ელექტრონიკის საბავშვო აქტივობებში ვიყავი ჩართული, როგორც მწვრთნელი და ჯგუფების ხელმძღვანელი. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამ ქვეყანაში საყოველთაოდ ხელმისაწვდომი არ არსებობს ბავშვებისთვის, ასე ვთქვათ, ჰობი არ არსებობს. საგანმანათლებლო თუ სპორტული აქტივობები, იქნება ეს მუნიციპალური აუზები თუ საბავშვო ბიბლიოთეკები თავისი აქტივობებით, ძალიან ცოტაა. არა გვაქვს აი რობოტიკის კლუბები სკოლაში, რომ შეადაროთ აი ტიპურ ამერიკულ საჯარო სკოლას, აი ყველაზე უბრალოს მინიმუმ 30 კლუბი მაინც აქვს. რა ხდება ჩვენთან? თითოეულ სკოლას. სადაც ეს ბავშვები გაკვეთილების მერე ძალიან დიდი სიხარულით რჩებიან, ჩემი შვილი დაახლოებით 5 კლუბში მონაწილეობდა და ძალიან ბედნიერი იყო, იმიტომ რომ სხვადასხვა ინტერესების ქვეშ ერთიანდებოდა. მოქცეული ქალბატონდანა. არის რაღაცები, რაც პირდაპირ სკოლის ქვეშ არის, ანუ განათლების სამინისტროს დაფინანსების ქვეშ არის, არის რაღაცები, რაც მუნიციპალური დაფინანსების ქვეშ არის, არის ჯგუფები, უბრალოდ იკრებებიან და მოხალისეობრივი მშობლები. მე პირადად ვიყავი ჩართული როგორც მოხალისე მშობელი, იმიტომ რომ მქონდა ამაში კომპეტენცია და ვიყავი რობოტიკის მწვრთნელი 3 წელი და შეჯიბრებებზე გამყავდა 10 ბავშვიანი გუნდები, რაც იყო მათთვის უზარმაზარი, არა მარტო ვთქვათ ერთიანი ინტერესების და ამ თავისუფალი დროის მართვის კუთხით, არამედ განათლების კუთხითაც, იმიტომ რომ პროგრამირება ძალიან კარგად ისწავლეს ამასობაში საშუალო სკოლის მოსწავლეებმა. ამიტომ ჩვენ ამას ყურადღებას არ ვაქცევთ. არც ერთია ეს ჩვენი ქვეყნის, ასე ვთქვათ, ქმედება არ არის მიმართული იმისკენ, რომ ამ ბავშვებს მივცეთ შევუქმნათ ინტერესები და ესე თავის, ასე ვთქვათ, ეს თავისუფალი დრო არ ქონდეთ რაღაცა თვითონ სამართავი, რომელშიც ვერ ახერხებენ თვითონ ამაში გზის გაკვლევას. რამდენად პრობლემურია საკითხი ჩვენთან? ამაზე ალბათ პასუხი ცალსახა, რომ აღარ ვისაუბროთ. ყველა ჩვენგანს ყავს ან ოჯახში ან გარშემო ბავში, რომელიც არის საჯარო სკოლის მოსწავლე, და ვიცით რომ ეს ფუფუნებები და დღეს ჩვენთვის ეს არის ფუფუნება, ნამდვილად არ არსებობს. თუ არის საჯარო სკოლის ბაზაზე არის ფასიანი წრეები, უმთავრესად ყოველ შემთხვევაში ჩემი შვილის სკოლაში ასეა, მე ვერ ვიტყვით რომ ეს არის ზოგადი პრობლემა, მაგრამ უმთავრესად ასეთია სურათი. რა მიგაჩნიათ თქვენ გამოსავალს? გამოსავალი ნებისმიერ შემთხვევაში არის სისტემური მიდგომა ამ პრობლემისადმი, რაშიც გულისხმობ პირველ რიგში სახელმწიფოს დაინტერესებას და პოლიტიკურ ნებას იმისას, რომ ვისაუბრობთ ბავშვთა უფლებებზე, გამოვნახოთ შესაბამისი სერვისები. ეს არ არის ძალიან მარტივად გადაწყვეტადი და გადაჭრადი პრობლემა, ამას უნდა ძალიან დიდი დაუღალავი შრომა და სჭირდება სერიოზული რესურსი. განათლების სამინისტრო, როდესაც ანუ რატომღაც ყოველთვის იმას გვახოდრებს ხოლმე პასუხად, რომ არ არის ამ წუთა სამის რესურსი, ჩვენ გვჭირდება დამატებით ფსიქოლოგები, აღმზრდელები, მინიმუმ რაღაცა ინფრასტრუქტურული გარემო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არიარსებებს ვიდრე სახელმწიფო თავის პრიორიტეტად არ განსაზღვროს, რომ ისაუბროს დრო და რესურსი დაუთმოს ბავშვთა უფლებებს, ხო? ძალიან სამწუხარო არის, ქალბატონმა ჯანამაც ისაუბრა ამაზე, როგორც ფსიქოლოგმა, და
გარდა იმისა, რომ ზალადობრივი გარემო წარმოშობს ბულინგს, ხომ წარმოშობის ასპექტებზე რომ არ ვისაუბროთ და არამედ გადაჭრის გზებზე ვისაუბროთ, ხომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გარდა ოჯახებისა, თავად მოზარდებისა და საზოგადოების ინფორმირებისა, პირველ რიგში საზოგადოების ის წევრები, რომლებიც კანონით არიან ვალდებული და პასუხისგებლები ბავშვების აღზრდაზე, ამ შემთხვევაში მოვიაზრებ სკოლის ადმინისტრაციას და მასწავლებლებს, არ საუბრობდნენ სიძულვილის ენით და ისედაც ზალადობრივ გარემოს უფრო მეტად არ აღვივებდნენ და პრობლემის გადაჭრის გზად არ სახავდნენ ბავშვის ცემას, დაშას, მათთვის ყველანაირი უფლების ართმევას და მასწავლებლებისთვის რაღაცა ტოტალიტარული უფლებამოსილების გადაცემას. კაპიტან ჯანეთ საუბრობდა ამ საკითხზე, კვალიფიკაციის პრობლემებზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, გვაქვს რეალურად პრობლემა იმისა, რომ ის პირები, ვინც უნდა იყვნენ პასუხისმგებლები პირველ რიგში, ვთქვათ, მშობლებთან ერთად ბუნებრივია, და სწორედ მათ უნდა ქონდეთ იმის უფლებამოსილება და შესაძლებლობა, რომ მშობლები ჩართონ, ალბათ ასეა, ხომ, ამ პროცესში? თავად არფლობენ ინფორმაციას, როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ უნდა ამოიცნონ, როგორ უნდა დაარეგულირონ ესა თუ ის პროცესი? უფრო მეტიც, მე პირადად მქონია შემთხვევა, როდესაც მასწავლებელი თავად გამოდის მამოტივირებელი ბავშვებს შორის მისი მიმართვებით, ქცევით და დამოკიდებულებით ბავშვებს შორის ბულინგის შემთხვევებისა. დიახ, ეს პრობლემა რა თქმა უნდა ცალსახად არის ძალიან დიდი. ჩვენ ორგანიზაციაში თითქმის ყოველდღიურად გვაკითხავენ ბენეფიციარები, რომლებიც გვიყვებიან სტანდარტულ შემთხვევებს. ყოველთვის, ყოველ ჯერზე პრობლემა იწყება მოსწავლეებს შორის. მშობელი, როგორც სანდომიან, მისთვის რეპუტაციულად რაღაც მაღალ საფეხურზე მდგომ პირს, ამ შემთხვევაში მასწავლებელს მიმართავს იმისთვის, რომ რაღაცნაირად დახმარება გაუწიოს და ამ პრობლემის აღმოფხვრაში, პირიქით მასწავლებლებისგან იღებს უფრო მეტ აგრესიას. მასწავლებლები ხშირ შემთხვევაში თავად უწყობენ ხელს აი ესეთი ბავშვების გარიყვას და უწოდებენ მათ პროვოკატორებს. ამის შემდგომ, ანუ ცხადია, რომ პრობლემა ასმაგდება და სამწუხაროდ არც დირექცია აღარ არის ხოლმე ესეთი. თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ეს არ გამონათებები, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები სახით, ყავს უნდა ძალიან კარგი პედაგოგები, მაგრამ ეს არ არის მასშტაბური და ეს არის ხოლმე პრობლემა. რა თქმა უნდა, ეხა ეს არ ეხება ყველა მასწავლებელს, არსებობენ ძალიან კარგი პედაგოგები, მისაბაძი პედაგოგები, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბრობთ ჩვენ ძირითად ნაწილზე. ასაკებია, რას დაამატებდით, როგორ შევაჯამოთ, რა არის თქვენი რეზიუმე მაღალმდელი საუბრისა, ქალბატონ ანა? პირველ რიგში უნდა დავინახოთ ბავშვი მთელი თავისი პრობლემით. ჩემთვის აი ეს, რაც მოხდა ამ დღეებში, ხო, თავისთავად ძალიან ძიმე იყო, მაგრამ ასევე ძალიან ძიმე იყო გამოხმაურებების კითხვა. ის თუ როგორ უნდა დაისაჯონ ეს ბავშვები, ის თუ რაში, ვინ რაშია დამნაშავე, ის რომ ჩვენ არა ვართ დამნაშავე. ნულოვანი ტოლერანტობის ზახირი, სულ ვამბობ, ეს არის პასუხისმგებლობის აცილება საკუთარი თავიდან, იმიტომ რომ გონია, რომ აი თუ დააყენებ იქ დეტექტორს და დაამატებ მანდატურს, ესე იგი მოგვარდება პრობლემა. სამბლში ეს ასე არ არის. რადიკალური გზა არ ამართლებს. არ ამართლებს და ამას, აი ეს ნულოვანი ტოლერანტობა სკოლაში მოდის ამერიკიდან, 90-იან წლებში გახდა ძალიან აქტიური და სადღაც 2000-იან წლების ბოლოს და ეხლა სხვადასხვა შტატები უკვე ნელ-ნელა უარს ამბობენ, ეხლა უკვე გაცილებით ბევრმა შტატმა თქვა უარი, იმიტომ რომ რეალურად არ ამართლებს. ეს არის პრობლემის ქუჩაში გატანა და მოზარდების, რომელსაც ისედაც გაზრდილი აქვთ რისკის მიმართ, რისკი მათთვის მიმზიდველია. ეს ახლა მე არავარ, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგი, მაგრამ ბუნებრივად არის, კვლევებით არის დადასტურებული, რომ მათ შიშის ფაქტორი ნაკლები აქვთ, მათთვის რომელიღაც კონკრეტულ სოციუმში მონაწილეობა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ვთქვათ მშობლის აზრი იმ მომენტში, თინეიჯერების ეს პრობლემა ცნობილია. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ კარგად დავინახოთ ეს ბავშვები და კი აგრესია კი არ მიმართოთ მათ მიმართ და რაღაცა საწურთო ცხოველებად კი არ გამოვიყვანოთ, არამედ სწორად მივუდგეთ მათ პრობლემას და ეს მათი ენერგია მივმართოთ სწორი გზით. ჩვენ არ მარტო საქართველოში, მსოფლიო მასშტაბით არის უამრავი მაგალითი, რასაც პრეცედენტულ სამართალს უწოდებენ ხშირ შემთხვევაში, და სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ, როცა ძალადობა ხდება მოზარდებს შორის და სრულდება მკვლელობით, მახსენდება, რასაც გუშინ ჩემი სტუმრები საუბრობდნენ, UNICEF-ის წარმომადგენელი, მათ შორის ბრიტანეთის მაგალითი, თიენთვის საქმეს გულისხმობ, როცა 10 წლის ბავშვმა სისასტიკით მოკლა 2 წლის ბავშვი და შეიძლება ითქვას დატოვა მატარებლის რელსებზე. ამ დროს საზოგადოების რისხვა დაატყდათ მათ თავ, შეიძლება ითქვას აყვა საერთო ჯამში სასამართლოც ამ ყველაფერს, მაგრამ 10 წლის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბრიტანეთმა მიიღო ძალიან ცუდი შედეგი, რეალურად გაორმაგდა და უფრო მეტად მოიმატა დანაშაულების რაოდენობამ. ანუ რადიკალური გზა არის თუ არა ყოველთვის გამართლებული? ჩვენ გვიშინებს საუბრობდით და ჩემ ერთ-ერთი სტუმარი ამბობდა, რომ არა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ უკვე ნულოვანი ტოლერანტობის შედეგები. უნდა ვეძიოთ ალბათ ისევ გულისხმიერებაში, აღიარებაში, დამოკიდებულებაში და ასევე მე მარიამს მინდა ჩავეკითხო, ჩვენ გვაქვს ბოლო
თუნდაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ძალიან მტკივნეული და მძიმე ტრაგედიები, როგორც თბილისში, ასევე ტყიბულის სახით, რომელსაც ნაკლებად აქცევენ ყურადღებას. ეს არის მანიშნებელი თქვენთვის რაიმე იმის, რომ დედაქალაქში მომხდარ მკვლელობას გაცილებით უფრო დიდი გამოხმაურება მოყვა, ვიდრე არანაკლებ ჩადენილ საზარელ ტრაგედიას ტყიბულში. დიახ, ესეც რაღაცნაირად ესეც სამწუხარო პრაქტიკა არის, ეს ყოველთვის ასე ხდება ხოლმე და არა მარტო საქართველოში, თუმცა ამ თემის მიღმა თქვენ წეღან ახსენეთ გამოსავალი და მინდა უფრო მეტად ამაზე გავამახვილო ყურადღება. პირველ რიგში იცით რა არის, სახელმწიფოში არსებობს კანონი, რომელიც უშუალოდ ისაუბრებს და განსაზღვრავს ბავშვთა ყველა უფლებაზე, იმ უფლებებზე, რაც იგივე ვთქვათ გაეროს კონვენციით არის გაწერილი, ხომ? ეს არის უკვე ტრაგედია. ანუ როგორ შეიძლება ქვეყანაში არ არსებობდეს არც ერთი საკანონმდებლო აქტი, რომელიც გარდა ცალკეული პროცედურებისა განსაზღვრავდა და დაიცავდა ბავშვთა უფლებებს. სწორედ აი აქედან უნდა დაიწყოს გამოსავლის ძიება. პირველ რიგში უნდა შეიქმნას დოკუმენტარულად ესეთი საკანონმდებლო აქტი, ხოლო შემდეგ უკვე უნდა განხორციელდეს პრაქტიკული მიდგომები. იქნება ეს სხვადასხვა კამპანიები, საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდების თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე მანდატური სამსახური, რაც ის თქოს რაღაც გამოსავლად გვესახება, ხომ? კი, ნამდვილად იყო ეს, როდესაც სახელმწიფომ განსაზღვრა უსაფრთხო სკოლის საფრთხო გარემოს კონცეფცია, მაშინ შემოიღეს მანდატური სამსახური, მაგრამ განათლების სამინისტრო აქვე გაჩერდა. პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის, რომ მანდატური სამსახურიც კი არ არის სრულყოფილი იმ ხრივ, რომ ყველა სკოლა დღესდღეობით საქართველოში არ არის აღჭურვილი მანდატური სამსახური და მათ შორის ძალიან პრობლემატური სკოლები, განსაკუთრებით კი რეგიონში. ამის მთავარ მიზეზად, რა თქმა უნდა, კვლავ სახელდება რესურსის არარსებობა. მაგრამ მეორე, მანდატური არის ერთი მცირედი ნაწილი იმ სისტემური მიდგომისა, რაც უნდა განხორციელებულიყო და არ განხორციელდა. მანდატური არ არის კომპეტენტური პირი, რომ სკოლის გარეთ გაყვეს ბავშვს ოჯახში, მას ასწავლოს და არც უნდა იყოს ეს ასე, რა თქმა უნდა. მანდატურმა შეიძლება უზრუნველყოს მხოლოდ ბავშვის რაღაცა ფიზიკური უსაფრთხოება, მხოლოდ ფიზიკურ ძალადობაში გამოხატული კონფლიქტების თავიდან არიდება, მაგრამ მთავარი პრობლემის დასაბამი რაც არის და ეს არის ბავშვისთვის აი ამ ინფორმაციის მიწოდება, მისთვის კანონის პატივისცემის სწავლება, რაც ოჯახში, სკოლაში და ზოგადად განათლების სამინისტროს მიერ ესეთი დასახული პრიორიტეტი უნდა იყოს. ამას მანდატური სამსახური ვერ უზრუნველყოფს. სწორედ ამიტომ უნდა არსებობდეს სისტემური მიდგომა და ჩართული იყვნენ რაც მთავარია ფსიქოლოგები. თუმცა ვიდრე ვთქვათ მოხდება ეს ცვლილებები, რომელსაც გვპირდება ხელისუფლება, როგორი არის და როგორი უნდა იყოს საზოგადოების პასუხი ძალადობის მიმართ. მოდით ავიღოთ პასუხისმგებლობა ყველამ საკუთარ თავზე და დავასრულოთ კიდე ჩვენ გაიცემა სწორედ ამ თემაზე საუბრით. პასუხი ძალადობას საზოგადოებისგან. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა უნდა დავაკვირდეთ საკუთარ თავს, რა მაგალითს ვაძლევთ ბავშვებს. და მშობლებმაც, ანუ ჯერ ჩვენ რა მაგალითს ვაძლევთ ბავშვებს და გარდა ამისა რა მაგალითს ხედავენ ისინი სკოლაში. ანუ მე ძალიან ჯერ რომ მკითხო რა მასწავლა ამერიკაში 5 წლის განმავლობაში ცხოვრობა, ვამბობ, რომ აი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მასწავლა არის ის, რომ შენ შეგიძლია ერთმა ადამიანმა რაღაც შეცვალო. იმიტომ რომ ჩემს წინ მუდმივად რაღაც იცვლებოდა იმ ქვეყანაში, რომელიც თითქოს არის განვითარებული და ჩამოყალიბებული. შესაბამისად, ჩვენ მშობლებს შეგვიძლია, როცა ვხედავთ, რომ რაღაც არასწორად აკეთებს რაღაცა სკოლა, ან არ აქვს სკოლას რაღაცისთვის საკმარისი რესურსი, ჩვენ ყველა ერთად შეგვიძლია ჩავერთოთ, ან გავაპროტესტოთ, ან დავეხმაროთ და რაღაცნაირად სიტუაცია გამოვასწოროთ. მარიამ. დიახ, მეც ვეთანხმები ქალბატონ ანას, რა თქონდა, ჩვენ ყველა რიგითი მოქალაქე უნდა ვიყოთ მაგალითის მიმცემი, როგორც ერთმანეთისთვის, ასევე განსაკუთრებით არასრულწლოვნებისთვის. ნებისმიერ ძალადობის გამოვლინებაზე ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი მკვეთრი უარი, მკვეთრი არა ძალადობას და სწორედ ამით მივცეთ მაგალითის ხომ მოქალაქეს. უღრმესი მადლობა. ბულინგი და საზოგადოების პასუხი ძალადობას, ეს ხო გაიცემის მთავარი თემა. გაიცემის პირველ ნაწილში ტელეფონით გვერთობოდა ჯანე ჯავახიშვილი, ფსიქოლოგი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის წარმომადგენელი იურისტი მარიამ ქევხიშვილი, სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ნანა დიხამინჯი აქვს თუმრობნე სტუდიაში. უღრმესი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, თუმცა ვიდრე დავამშვიდობები მსმენელს, მე შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა WeHelpG ვახორციელებთ ერთობლივ საქველმოქმედო პროექტს რამდენიმე წამში. დეტალები უსმენთ ერთმანეთს. ვიდრე ერთმანეთს დავამშვიდობებით, მე გაგაცნობთ ამ კვირის ბენეფიციარს. მეგობრებო, ჩვენ ამ კვირაში ვეხმარებით 53 წლის ძალიან ახალგაზრდა ქალბატონს, მაია ტურაშვილს. მას აქვს მკერდის ავთვისებიანი სიმსივნე და საერთო ჯამში მკურნალობისთვის ჭირდება 120,000 ლარი.
თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 0917701052 ყოველი ზარიდან შესაბამისი თანხა გადაირიცხება სწორედ ქალბატონ მაიანს ანგარიშზე ზარის ღირებულება გახლავთ ერთი ლარი ასევე გაქვთ საშუალება ეწეოთ ვებგვერდს www.help.gr მოიძიოთ 53 წლის მაია ტურაშვილის ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება გამოჯანმრთელებისთვის რომელიც მას ესე სჭირდება და ჩვენ ვიტოვებთ კლავინდებურა თქვენი თანადგომის იმედს რომელიც არაერთი მაგალითი ჩვენ უკვე დავანახეთ კიდეც ერთმანეთს უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის მომავალ საეთერო შეხვედრამდე გემშვიდობებით საეთერო სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი გაგვიზიარეთ დაგვირეკეთ მოგვიყევით ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს ნინი ხუგაშვილთან ერთად ვუსმენთ ერთმანეთს